Reklamis შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას. Გურიაში წყალდიდობა ძლიერმა წვიმამ ურეკში რამდენიმე სახლი დააზიანა. დატბორელია სოფელი წყალწმიდად, სადაც უკვე იმყოფებოდა მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი და დაზარალებულთა კადრებიც მოგვაწოდა. სტიქიის შედეგებზე ახლა ტელეფონით ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა ისაუბრებს. გურამ, უფრო კონკრეტულად, სად იმყოფები ამ დროისთვის და რა მდგომარეობა ადგილზე? მოგესალმებით, თანთა ამ დროისთვის ვიმყოფებით სოფელ წყალწმინდაში, სადაც სტიქიას დღეს მოსახლეობა დამოუკიდებლად გაუმკლავდა. წყალწმინდასა და ურექში, ეს არის ვანჩხუთის და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფლები, ძლიერი წვიმის გამო დაახლოებით 3 საათის წინ საცხოვრებელი სახლების პირველი სართული, ასევე ეზოები და ქუჩები მთლიანად წყლით აივსო. მოსახლეობა კი სტიქიას, როგორც უკვე აღნიშნეს, საკუთარი ძალებით გაუმკლავდა. ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას ყვებიან, რომ სამაშველო სამსახური ადგილზე დაგვიანებით მივიდა. მთავრობა კი, როგორც მოსახლეობა აცხადებს მეცხრე ახსთან საუბრისას, შექმნილი ვითარებით არ დაინტერესებულა და მათგან დღეს ჯერჯერობით სოფლებში არავინ გამოჩენილა. მცხოვრებლების განცხადებით მსგავსი შემთხვევები სოფლებში ხშირია, რადგან სოფლის მდინარის კალაპოტი არის საკმაოდ ვიწრო და ის უხვნარლებს ვერ იტევს და სწორედ ძლიერი წვიმის დროს ხდება ამ მდინარის ადიდება და ეს წყალი უკვე საცხოვრებელ სახლებში შედის მოსახლეობასთან. Problems are not going to be able to do this. The problems are not going to be able to do this. The problems are not going to be able to do ძლიერი წვიმის შემდეგ უკვე საკუთარ სახლებში კარების მოხურვაც კი აღარ შეძლეს. დაღუპულია შინაური ფრინველი. დამატებით დეტალებს და კადრებს, ასევე კომენტარებს ჩვენი მაყურებელი შემდგომ გამოშვებებში იხილავს. გურა, მხოლოდ ურექსა და წყალწმიდაში დატოვა წყალდიდობა მკვალით, სხვა სოფლებში მცხოვრები ადამიანებიც დაზარალდნენ? Tamta ჯერჯერობით ჩვენ მოახერხეთ, რომ ამ ორ სოფელში მიგვეხსნია და ვცდილობთ, რომ დავინტერესდეთ კიდევ, თუ არის სადმე მსგავსი ვითარება და ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას და უკვე დამატებითი დეტალებით რა ვითარებაა ზოგადად რაიონში, მუნიციპალიტეტებში. ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრეთ, როცა ჩავალთ უკვე ადგილზე და გავესწრებით იქ არსებულ ვითარებას. მადლობა გურამ, ესაა გურამ როგავა. დიახ, გურამ. Და ჩვენაცვლად ვცდილობდით, რომ ადგილობრივ მთავრობასთან მქონოდა კონტაქტი, თუმცა როდესაც მივედით გადასახებად ოჯახებში, სადაც იყო შეკრებილი სოფლის ცენტრებში მოსახლეობა, იქ ჩვენ საცუხაროდ ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები არ დავხსნენ, თუმცა ასევე ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას იმისთვის, რომ მათი კომენტარები მოვიპოვოთ და ზოგადად დავინტერესდეთ იმ საკითხით, თუ რა ბედი ელის იმ ადამიანებს, რომლებსაც გარკვეული ზიანი მიადგათ ამ წყალდიდობის გამო.